ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის განცხადებაზე პოლიტიკური შეფასებები კეთდება. შეგახსენებთ მარკო რუბიოს სიტყვებია. ველოდები, რომ დედამიწაზე ყველა ერი თავის ეროვნულ ინტერესს წინ წაწევს და იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენი და მათი ეროვნული ინტერესები ემთხვევა, ჩვენ ველოდებით მათთან თანამშრომლობას. ეს განცხადება ამერიკის სახელმწიფო მდივანმა სახელმწიფო დეპარტამენტის თანამშრომლებთან შეხვედრისას გააკეთა. ეროვნული ინტერესების წინ წაწევა არაფერი ახალი არ არის, პირდაპირ შემიძლიათ გითხრათ, ეროვნული ინტერესი არის უპირველესი. ამაში დახმარებას დასავლეთისგან ვიღებთ სწორედ, რომ ჩვენი ერი იყოს წარმატებული და ბედნიერი იყვნენ ქართველები. იმის გამო, რომ ევროპული ცივილიზაციის ნაწილი არიან, ეს ერთმანეთთან წინააღმდეგობაში არ არის. ბაიდენის ადმინისტრაციამ ისეთი განცხადებები აკეთა და ისეთი მავნებლობები აკეთა, Deep State-ის როლი იმდენად გაზარდა მსოფლიოში და იმხელა წნეხი იყო, მათ შორის საქართველოზე კი არა. საქართველოზე ვინ წნეხს ახორციელებდა, მათზეც იმხელა წნეხი იყო. ანუ ევრობიუროკრატიაზე იმხელა წნეხი იყო, რომ ისინი თავის მხრივ ჩვენზე ახორციელებდნენ უდიდეს წნეხს. შესაბამისად, ალბათ ვერავინ წარმოიდგენდა რამდენიმე თვის წინ, რომ ასეთი განცხადება გაკეთებოდა და აი ამ ფონზე არის 1-2 სასიხარულო ამბავი, რომ სუვერენიტეტზე ლაპარაკობენ იმ ქვეყნის წარმომადგენლები, რომელ ქვეყანასაც სულ რამდენიმე დღის წინაც კი მავნებელი ხელისუფალი მართავდა. მშვიდობა არის ის მთავარი ღირებულება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი უნდა იყოს ნებისმიერი სახელმწიფოსა და ქვეყნისთვის არის, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის მშვიდობა და უსაფრთხოება არის ჩვენი მთავარი საზრუნავი, სწორედ ამის გამო ვისჯებით ბოლო 3 წლის განმავლობაში, მათ შორის წინა ადმინისტრაციის მხრიდან, იგივე ევროპარლამენტის თუ ევროკავშირის სხვადასხვა ჩინოსანის გადაწყვეტილებებიდან თუ ქმედებებიდან გამომდინარე, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ტრამპმა საარჩევნო კამპანია სწორედ მშვიდობის დამყარების მოტივით წარმართა და იცით, რომ მისი გამარჯვების მთავარი მიზანი სწორედ ის იყო, რომ მან დაამყარა მშვიდობა